ახალი წლის პერიოდში ყველას გვინდა ჩვენი საყვარელი ადამიანის გახარება. ჩემი აზრით, სმარტფონი არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი საჩუქარი თქვენი ადრესატისთვის. Სწორედ ამის გამო დღეს ამ ეპიზოდში ხუთი სხვადასხვა სმარტფონი მაქვს, რომელზეც ვისაუბრებ და გეტყვით თუ რომელი არის იდეალური ვარიანტი თქვენი საყვარელი ადამიანისთვის სხვადასხვა საფასო კატეგორიაში. პირველი სმარტფონი ჩვენს სიაში არის iPhone 15. თუ შენი საჩუქრის ადრესატი ეფლის მომხმარებელია, ვფიქრობ იდეალური ვარიანტი იქნება სასაჩუქრე iPhone 15. იმიტომ რომ iPhone-ის ბოლო მოდელია, ფლაგმანია და განახლებული გვაქვს კამერის სენსორი და корпуსი. შესაბამისად, ეს სმარტფონი ისეთი ადამიანებისათვის, რომლებსაც კარგი ფოტო ვიდეო გადაღება უნდათ სმარტფონისგან და ასევე უნდათ Apple-ის ეკოსისტემის ნაწილად დარჩნენ. აქვე აღნიშნავ იმასაც, რომ სულ 4 მოდელი გვაქვს ამ სმარტფონის და მთავარი განსხვავება ეხება ეკრანის ზომასა და კამერებს. შესაბამისად, თქვენი გადასაწყვეტია თუ ამ 4 მოდელიდან რომელს აიჭერთ თქვენი საყვარელი ადამიანისთვის. თუ ესეთი ადამიანისთვის ეძებთ სმარტფონს, რომელსაც რაიმე განსხვავებული სჭირდება, თქვენთვის იდეალური ვარიანტი არის Galaxy Z Flip 5. ეს სმარტფონი იმით არის გამორჩეული, რომ ის კეცვადია, რაც მას ძალიან კომპაქტურს ხდის. თუმცა მისი კეცვადობა არ არის ერთადერთი დეტალი, რომელიც ამ სმარტფონის დადებითი მხარეა. მას აქვს ფლაგმანური მახასიათებლები, შესაბამისად ძალიან მაღალ ხარისხში შეგვიძლია ფოტო ვიდეო გადაღება. თუ სმარტფონს საშუალო ფასად ეძებთ, მაშინ თქვენთვის იდეალური ვარიანტი იქნება Honor 90, რადგან ამ სმარტფონს თავის ფასთან მიმართებაში ძალიან მაგარი მახასიათებლები აქვს. 120 Hz-იანი AMOLED ეკრანი აქვს, 256 GB-იანი შიდა მეხსიერება და 200 MP-იანი კამერა, რომელიც ძალიან მკვეთრი ფოტოების გადაღების შესაძლებლობას გვაძლევს. ამ სმარტფონში ძალიან კარგად არის დაბალანსებული მახასიათებლები და ფასი. მოკლედ რომ თქვა, იმ ადრესატისათვის, რომელსაც ეს მახასიათებლები სჭირდება, ეს სმარტფონი იდეალური ვარიანტია. გადავიდეთ უფრო ხელმისაწვდომი კლასის სმარტფონებზე. ეს არის Xiaomi Redmi 12. მისი ფასის მიუხედავად საკმაოდ კარგი მახასიათებლები აქვს. შემიძლია გამოგო 50 MP-იანი კამერა, რომელიც ძალიან მკვეთრი ფოტოების გადაღების შესაძლებლობას გვაძლევს. გარდა ამისა, უზარმაზარი ეკრანი გვაქვს, რომელზეც კონტენტის ყურება ძალიან მაღალ შეგრძნებებს გვიტოვებს და ასევე 128 GB-იანი შიდა მეხსიერება. მინდა რომ დიზაინსაც შევეხო, რადგან ძალიან მინიმალისტური დიზაინი აქვს და თითქმის ნებისმიერი გემოვნების ადამიანს მოერგება. ეს არის Samsung Galaxy A05, Samsung-ის ერთ-ერთი ყველაზე ხელმისაწვდომი სმარტფონი. მიუხედავად მისი ფასისა, საკმაოდ კარგი მახასიათებლები აქვს: 50 MP-იანი კამერა, უზარმაზარი ეკრანი და უზარმაზარი ელემენტი. ჩემი აზრით, ეს სმარტფონი არის მუშა სმარტფონი, რომელიც ერთ ადამიანებს უფრო მეტად დააინტერესებს, რომლებსაც განსაკუთრებული მახასიათებლები და მონაცემები არ სჭირდება სმარტფონისგან. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ვიდეო თქვენი მომავალი საჩუქრის არჩევაში დაგეხმარათ. თუ დეტალური ფასები და მახასიათებლები გაინტერესებთ ამ სმარტფონების შესახებ, შეგიძლია ტრანსკრიპციულად ეწვიოთ ვიდეოს ქვეშ მითითებულ მულს. არ დაგავიდეთ ჩვენი ახის გამოწერა, რათა მომავალი მსგავსი ვიდეოები არ გამოგჩეთ. დამდეგ ახალ ტექნიკას.